გამარჯობათ მეორეო. დღეს ჩვენ ვიღებთ კომედი შოუს ახალი ერთი დღის წინანდელია, თქვენ თუ გინდათ დაგანახებთ და ერთი დღის წინანდელია. დაბა უყურთ თუ რანაირია. კარგი დადეს, თუ ცუდი დადეს, აბა ვნახოთ მეორეო. ნაკთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ან სასაცილო თუ დადეს მეგობრებო. ერბი 345. მარტივი 45. აუ აი შენ თავს ვიცავ ეს ნუმები ძალიან ცუდად გამიდეს ამ ფრჩხილებზე და იქნებ როგორმე მიმიხედო რა გეხვეწები რა. კი, ყველაფერს ისე გავაკეთებ, შენ როგორც მოგწონს ხოლმე და ფორმა როგორი მივცემ, რგვალი თუ? ხო, ეს რომ მოვამრგვალოთ, რომ ისინი ის აღარ ჩანდეს რა, ის კუთხეები რა გეხვეწები ძალიან თორე აი რო უყურებ ისე მეშნება ნერვები რომ აი რა ვიყავ თუ იმა აა ბოდიში ეწავით. მეთი. ალიო. ხო ბიჭო. რა? შენ ხო არ უბერავ ბიჭო, რატო ახვედით იქ უბანში ჩემს გარეშე მეთქი? ხო გითხარი ბიჭო ის არ ნახო მეთქი. ფუხ თქვენი მოეთრიეთ ბიჭო აქ მოდით დროზე მოეთრიეთ აქ. დროზე მეთქი ჩემთან მოდით და ვნახეთ. არა სახლში არა ცუცასთანა ვარ სალონში. რა მოეთრიე ბიჭო აქ შენ რო გეუბნები დროზე ფუ თქვენი იმენა კაცმა არაფერი თქვენ არ უნდა განდოთ ბიჭო. დავაი დროზე მოდით აქ. ხო კაროჩე რა უბოდიში რა ცოტა აგრეს რა ისა გეხვეწე მოდი მჩხილეს მოვჭეთ და ცოტა ხანი თმებზე რო გადავიდეთ და კისერში რო შემისწორო რა. ვაიმე არა, ხო იცი რომ მე თმაზე არ ვარ ეხლა. ეს არ არის პრობლემა, ეს უბრალოდ ადექი დამვარცხნე ვითომ მჭრი რა. არა, უბრალოდ ესე რატო? ეხა ეგრეა საჭირო და მერე აგიხსნი ისეთი არაფერი. მოდი აი დაიღე მოკრატარი სავარცხელი მიდი ცოტა ხანი. ვაიმე. აი აქ რო ავიღო და მერე გავაგზავნოთ ჩხილები ეხა ხო ეს არ არის. შედი შეჩემა, შედი აკვარო და შედი. ცხოველი როგორ ახარ რა? მოდით ბიჭო, მოდით. მოდით ბიჭო, აქ მოდით. გამარჯობა. რა არის ბიჭო? რას აკეთებს რობოს გა? რას ვაკეთებ რა თმებს არ იჭრით თქვენ თუ რა სალონში არ ყოფილხარ თუ რა? მოდით აქ ბიჭო ლაპარაკით რა. თქვენ ბიჭო ხო არ უბერავთ ბიჭო გამაგებინეთ. რა მინდა ბიჭო რა მინდა რატო ახვედით იმასთან უბანში ჩემს გარეშე რატო ნახეთ ბიჭო ჰა? რატო ახვედით მეთქი გამაგებინეთ? ბიჭო რავი მეთქი ცხოველას გარეშე ავალ თქო და ფულს ეტყვი თქო რომ რაც აქ მოსაცემი მოიტანოს თქო და აა მოიტანო მაგრამ არა დაგერეკა და ჩაგირიცხავთ ან გარეშე თქვენ ხო არ აგავთ ბიჭო რატო ახვედით? ეხა რაღაც გამოჩნდება ის ბიჭო უბანში იქ. ა რაღაც გამოჩნდება ეხა ამიხსენით ძმაო. აუ რავი კარგი. გამოჩნდება ეგ უბანში? ბიჭო რავი რატო არ გამოჩნდება რა რა. რატო და ვეძებ უკვე გაიგო ძმაო. სადღა მოვა ეგ? დავა ეხა დროზე გავით და იქ დადექით უბანში ბიჭო. აი შენ აი ბიჭო შენ რა ხმა ჩაიგდე ბიჭო რო გელაპარაკებ იქ დადექი და ატასავეთ და როგორც კი გამოჩნდება ეგრევე დამირეკეთ ოღონ უბანში ლუდისმას უნდა იწყეთ მანქანაში ჯექი წყნარად რა. აი გავიგეთ რა თუ უნდა ახლა ამ ყველა ის. დავაი ბიჭო თქვენთან აი შეეშვი წამო. ხო არაფერი თქვენ არ უნდა საქმის გულში. მეგობრებო, ორ წუთი მეგობრებო გამოვასწორებ და გავნაგზებ. ნუ იცი თავი გამიჩერე ერთი წუთი რა. აუ ბოდიში რა, მოდი ისე ფრჩხილებზე გავიდეთ ცოტა ხანი, მოდი დაჯი. აა მოიცა შენ იმათთან არ იკეთებ ვითომ ფრჩხილებს თუ რა არის? არა, რა იმათა, პროსტა როგორ რაღაცა იცი? ანუ ისინი ცოტა სხვანაირი გაძილები არიან, გაიგე და ეგეთ რაღაცებს, ანუ ვერ ხვდები. კაი, არ არის, შენ მითხარი ზაშვები ხარ როგორ ახარ იმათ არ მიაქცე ყურადღება. აი მოჩვენე ხმა. რა შვები შენ როგორ ახარ მომიყევი? ვაიმე რავი რა მოგიყვე რა ისევ ძველებურად. გოგა წავიდა საფრანგეთში, თავისი ნამუშევრები წაიღო. კაი, მართლა წავიდა? კი, აუ რა, კაი, დედას ვიცავ რა, აი მაგას მე ვეუბნები, ეგ ისეთი ნიჭიერია, აი პროსტა ნახე რა, თუ ეგ რაღაც იქ ფეშენი ფესტივალებზე და რაღაცეებზე არ გამოვიდეს, აი პროსტა ნახე რა, აი რაც. აუ ისე მაგაზე გამახსენე ხა ფეშენ ფესტივალზე რაღაც გუჩის ახალი კოლექცია ნახე დედას ვიცავ რა, აი პროსტა შოკი. ბოდიში ერთი წამით. ხო. ალო. რომელი ხარ? კი, ცხოველა ვარ. რა მერე ბიჭო შენ რატომ ირეკავ მე ვარ სად არის ბიჭო შენი ძმაკაცი ერთი სად არის ბიჭო შენი ძმაკაცი ჰა მერე შენ რა პონჩი მირეკავ ბიჭო ვაფშე ჩამოდი უბანში ძმაო ნახე და აქ მელაპარაკე რომ მირეკავ ბიჭო რა საერთო ნაცნობი თქვენ დაგხოცავთ უკვე არ აგავთ რაც მოსატანი გაქვთ მოიტანეთ ბიჭო დროს აქ აღარ დარეკო და ფულის გარეშე აქ არ მოეთხრეს ეგ ბიჭო შეახვარო შენ ამას უყურე ისა ბოდიშ ახა ხო გუჩის ის მახე მეთქი აი დედას ვიცა ვარ გუჩის ჩვენება ნახე აი შოკი მქონდა თან გაზაფხული ზაფხული და რაღაცა მაგრამ აი გუჩი იმენა მოახდენს რევოლუციას აი ნახე ეს რო არის ვოგის ანავენტური იყო გაგიჟებული რომ ესო რა არისო ბიჭო ცხოველი შენ ძმობას ვიცა ვარ ყველაფერი ო მოდით რას აკეთებ რას ვაკეთებ ჩხილებს იკეთებ ბიჭო. ბიჭო, ხო ფჩხილებს ვიკეთებ რა არის ძმაო, ფჩხილი მოცაწესრიგებელი მაქვს. შარია ძმაო, გრძელი ფჩხილები, არ იცი თუ რა, შენ ძმობას მიცავარ. რა შუაშია? შარია. რატო არ შარი? ჩემი ცხოვრების სტილი ხო იცი 24 საათი ბიჭო ხიპიშებში ვარ და ხანჩხუბებში ვარ და ხან ვის ურტყავ ვიღაცას რა შემთხვევით გრძელი ფჩხილი გავკრა ძმაო თან ისედაც პირობითი მაქვს შენ ჩემ მაგის შარი მაქვს აი რა. ბიჭო, ისე პრინციპში ამას კი ქონდა, შენ მახსოვს რომ ნეკაზე ქონდა ის ფჩხილი მოზრდილი. ხო და მაგა ეხა ვიწესრიგე მაგის გამო პოლიციამ გამაჩერა შენს და ცივი იარაღის 3 დღე იმენა ჩამშვეს ცივი იარაღის ტარების ის გამო და გახსოვს ხოფტები. ცხონებულ საშკას ქონდა კიდე ნეკზე მოშვებული გრძელი და ილესავდა ხოლმე ხუაზე ხა. იმენა სპიცივით ას დადრინული ყავდა ტიპები და ხუაზე ხა ტიპებს სოკები აქვს მაგაზე. საზღვრობა იყო მაგით კაცო დაჭრიდა იმენა ყერს ჭრიდა და საღამოს იმავე ფჩხილ მარილს აყიდა საჭმელს ეჭე კაი რა გითხარი რა, ეგრე. მე არ ვიგონებ არც ერთ ისტორიას ბრატ. თქვენ ვაფშე რატო დამადექით ისევ აქ რატო მოხვედით ბიჭო რატო არ- ვიყავით, შენ ზოგას ვიცავარ, მაგის ძმაკაცი ვნახეთ, კაროჩე და ტიპმა დაკარგულიაო რა, თქვენს გარდაო 1000 კაცი ეძებსო, მაგათი ფული აქვო. შანსი არ არისო მაგის კაროჩეო, არ ვიცითო ძმო, აზრზე არა ვარ სად არისო რა. ბიჭო ვაფშე რა ბაზარია იცი კაროჩე ხა მაგისმა ბრატმა მეც დამირეკა რა. კაროჩე გეტყვი ძმაო დარწმუნებული მე ბაზრა ბიჭო მაგრამ არ ვიციო სად არისო და პრობლემები და საერთოდ ასე ახრევი ბიჭო ეხა ცდილობენ რომ საერთო ის გამონახო. კაროჩე გეტყვი ძმაო შენი რათ იცის მაგ ძმაკაცმა სად არის თვითონ არ მაინტერესებს ძმაო იმ ტიპმა უნდა გაიგოს და მაგის გულისთვის ბიჭო იმენა უნდა დაისაჯოს გაიგე და ყველა ძვალი უნდა გაუერთო. პროსტა ეხა შენ ძმობას ვიცავარ მე წამოვიდოდი იმენა და მოგეხმარ დავლეტო პროსტა ბიჭო ისა ბიორევიტალიზაციაზე ვარ ჩაწერილი და ისა რა ბიო რაზე? ისა ბიჭო არაფერი ისა სახელია შენ ძმობას ვიცავ პროსტა რაღაცნაირად თორე კი არაფერი არ არის ბიორევიტალიზაცია რა პონტია ვაფშე? ბიჭო იმენა სახეს კვებავს და რაღაცა რა ხუაზე ხარ სიმო სახეს დაგიჭიმ ნაოჭებს აქრობს და რაღაცა რა და ეგ ის პონტია რა. აუ ცხოველი მაგრად არ გიხდება ძმაო ეგ ბიო მოიცა რა იყო შენ ჩემ სახეს რომ კვებავი თუ ისაკლია რა ტეხავს თუ გრეხია თუ რა რა ზიფუფხებით ბიჭო არ გასხდით მოეწიე ბიჭო სად ძმაო ეხა შენ სახე დაკუჭული ცხოველა რო დაგელაპარაკება და სად სახე გადატკიცინებული ვაფშე რა გაცინებ შეახარ ვერ გავდგებ და ამოვლილი ფჩხილებს გამოგჭიკიცებ შენ არა გაქვს ბიჭო წადი საქმეს მიხედეთ რა იყო ცხოველი, რა იყო? იმენა რა იყო ბიჭო თქვენ ხართ ცუციკები ბიჭო იმენა ცუციკები ხართ ბიჭო მოდი აქ დადეკი აქ ენას რომ მიტელიკინე ბიჭო ჯერ ადიხართ ბიჭო იქ ვერაფერს ვერ აგვარი იცი რატო იმიტომ რომ თავზე დაგაჯდა ბიჭო ზედაუბაის და ქვედა კი არა სულ ყველა ვაფშე ბიჭო და არავინ პატივს არ ცემ ბიჭო იმიტომ რომ აი მე მეტკინო აი მე ბოდიში რა. აუ აი მაჩვენე. აი მაჩვენე ნუ გეშ. ისა ბრუსლისო სისხლი წამოვა და აი არა მაგრად არ გიხდება ძმაო ეგ პედიკურები და რა ანიკურები და რაღაცეები ძმაო. მომისმინე ძმაო ერთი წამით. შენ ჩემი ცხოვრება მართლა ხო იცი ძმაო დღე და ღამე 24 საათი ბიჭო ქუჩაში ვარ. დღე კვირა თვე არ გავა ძმაო რომ ვიღაცის გულისთვის არ ვიხიპიშო, ვიღაცას არ დავარტყა, ვიღაცამ არ დამარტყას. ხო შეიძლება რა თვეში ერთხელ მეც გქონდეს ერთი ისე დღე რომ მოვიწყო ჩემი რუტინა, ჩემი სიმშვიდე, ხანდახან რაღაცა ფჩხილი გავიკეთო, ხანდახან თმა გავიკეთო, ხანდახან დავისვენო სახის ვიღაბი დავით. ხო შეიძლება რომ მქონდეს ეს და ერთხელ მეც აი ეგეთი ისე რა იყო ბიჭო მართლა მაგის ზედა ვატირე ადამიანები ვართ თუ ყველა მოდი შერწამი რეკავე ძმაო მეორე ხელი მომიცი. ბატონო აა გამოჩდი ბრატ გამოჩდი ხო კი ძმაო აგერ ცხოველასთან ვარ და გაგასაუბრებს ის ტიპი არის რა ამბო ცოტა რა მოიცა ბიჭო ეს თუ არ გამიშვა ხარზე დამადე ეს თუ არ გამიშვა ეს გამისწორე ეს წამ ალო ხო მერე ბიჭო სადა ხარ შენ შეახვარო კაცო ამდენი რა შეურაცხყოფას რატო რაც ქვია ბიჭო შეურაცხყოფას რატო გაყენებ ბიჭო რამდენი ფული გაქვს მოსატანი და ორი დღეა გეძებ ორი დღის წინ უნდა მოგეტანა მერე ბიჭო შენ მომისმინე ბიჭო ეხა მაგის გულისთვის კიდე იცი რაც გინდა რა გინდა ბიჭო ზედმეტ ჩარს ეძებ ხო და საღამოს ვსიო ძმა უბაში გაიჩითები და გნახავთ ბიჭო ბაზარი არ არის მომისმინე ვსიო ძმაო ფულთან ერთად მოხვალ მეთქი ბიჭო ხო და ვსიო ჰა გათი რაო აბა რაო და ვსიო საღამოს ავალთ უბაში გაიჩნდებიან სხვათა შორის თქვენ გახსენათ ბიჭო და იქ რო ამოხვალ თქვენც იტყვი თქვენ სათქმელს რაც არის ხო გაიგეთ იტყვი იასნა რა ხო იცი რა უნდა პროსტა რაზე უნდა ზეპირატ ვიცი ძმაო მოვაჭამ კაი გაჩუმდი ეხა იქ რა უნდა იმას ხო რა წინასწარ საქმის ყურში რო ვიყოთ კაი მოდი დაჯექით აქ და დაგელაპარაკებით კაი მოიცა ერთ წამი. ხო ბიჭო, ეხა მომისი. კაროჩე, იქ რო ავა ძმაო, და ისენი რომ ბაზარს დაიწყებენ, შენ ძმობას მისავარ არაფერი არ ალაპარაკო, ეგრევე გააქარე და ფეთრი. იქ ავარ შეგვერდით არ შეგეშინდე. გამოვაჭამ ყელს. ხო და მოიმენა მოთხოვით, ბიჭო, მოსათხოვი გაიგე და ეგრევე ძმაო, რა გადაან შეძოვასი და გადაუვლით. აკურს ყველა პონტში მაგათ იმენა დავხ, მაგრამ ცოტა ხანი ეს რა დავასვენე. კაი რამე ყოფილა, ბიჭო. მაგარი შენ ძმობას ვიცავარ იმენა იმენა. დამირბილა ქუთუთუები. შენ სად ეხა ესე რო ავად ხიპიში და სად ისე უხეში კანით დაიბით რა იმენა. რა. ბიჭო, სანამ გავალთ ერთი, მეც ხო არ გავიკეთო ბიორევიტალი რაღაცა. ბიჭო, ბიორევიტალიზაცია ქვია მაგას. ბიორევიტალი. ვერ მოასწრებ ეხა და ხიპიში დააგვიანო და იქ ეროდო ისეთი პონტია ბიჭო, ჯობია ავიდეთ და მერე გავიკეთოთ რა. დავაი. კაი, ცოტა ხანი მოიცე დავისვენე, ხანი დავასვენე. აუ რა ჩააწყდა თალევე. აუ. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მეორევო, დღეისათვის მხოლოდ ეს იყო. ჩემი აზრით რომ მოგეწონათ ვიდეო, რადგანაც შეიძლება ბევრს არ უნახია და ამიტომაც ჩავართე, რადგანაც ერთი დღის უკანდელია. თუ მოგეწონათ მეგობრებო ეს ვიდეო, არ დაიჟროთ ლაიქები და გამოწერები. აი მეგობრებო, ამას შეხედეთ. ერთი დღის წინანდელია და 15,000 ნახვა აქვს. ერთი დღის წინანდელს 15,000 ნახვა აქვს. და ლაიქები გაჩერაფერი იყო ლაიქების შემოწმება მეგობრებო. და კარგით მეგობრებო, ვერ ვიპოვე. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოწერეთ ჩემი არხი.